მოგესალმებით მეგობრებო, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროსფერი ტარო, აი ესეთი. Და ჩვენ ვისაუბრებთ თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს წარმატებაზე და ყველაფერ კარგზე. Როცა ამ ტაროს ვკიდებ ხელს, სურს რომ ყველაფერ ბედნიერებაზე ვისაუბრო და გავაჟღერო სულ ბედნიერი ინფორმაციები და გაგახაროთ. Მოდით ვნახოთ აბა რა ინფორმაციას ფლობს აი ეს ტარო თქვენთვის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Როგორ ხედავს თქვენს ბედიღბალს უახლოეს პერიოდში. Მოდით პერიოდი დავასახელოთ. Დაახლოებით მარტის, არა, მარტის არა. Gazapulii sezon, gazapulii. Gazapulii, nahot, rogor, head out tven. Gazapulii, rogor, head out tven. Aiezo, crosperi, taro. Telitavisi, pozitive, bit, bedinire, bit, rogor, head out. Irelixi, șeve, cu tot, esar, irveli. Robot, esip, irveli, șeitua, rogor, head out tven. Nahot. Rogor, head out tven. Echla. Ben ეხლა ხედავთ აი ასე რომ დახმარება გჭირდებათ. Ვიღაცის ხელი გჭირდებათ, ვიღაცის დახმარება გჭირდებათ, ვიღაცის დახმარება გჭირდებათ, სამყაროდან დახმარება გჭირდებათ. Სამყაროდან გამოგზავნილი ადამიანის მხარდაჭერა გჭირდებათ, გესმით, იმიტომ რომ. Იმიტომ რომ როცა ჩვენ გვეხმარებიან, ეს იგივე სამყაროს დახმარება. Ეს უნდა გააცნობიერთ. Თქვენ გჭირდებათ დახმარება. Აბა ნახოთ და სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ ვინც დაგეხმარებათ, ეს იქნება ნამდვილად სამყაროდან მოვლენილი ადამიანი, ღვთისმიერი ადამიანი და ეს პიროვნება გაგიყვანთ თქვენ სამშვიდობოს. Ეს არის პირველი არკანი, პირველი შეკითხვა, დაიმახსოვრეთ ეს. Თქვენ გაგიყვანთ სამშვიდობოს. Ეხლა ვნახოთ ის პრობლემა, რომელი პრობლემაც დგას თქვენს წინაშე და ფიქრობთ, როგორ გადახვიდეთ აი ამ სამშვიდობოს. Თუმცა აუცილებლად გადახვალთ. Ნახოთ. Სამართლიანობის არკანი ამოვიდა. Სამართლიანობის არკანი ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა კანონიერად ხდება და ძალიან სამართლიანად ხდება თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცა ისეთი აქტუალური, რაღაცა ისეთი დროული, გესმით, დროული, რაც მთავრდება, ესე იგი ესე არის საჭირო. Როცა მთავრდება რაღაცა, ესე იგი ესეა საჭირო და იქვე იწყება რაღაცა ახალი. Აი ნახეთ, თქვენი დიდი სიხარული ჩანს. Თქვენთანაც კიდევ სხვებიც არიან, არ ვიცი ხა თქვენი მეგობრები არიან თუ სანათესაო ოჯახის წევრები. Აი ნახეთ სამართლიანობის არკანი. Ნახოთ აქ რაღაცა ინფორმაცია დამალული. Რა ინფორმაცია აქ დამალული თქვენთვის ნახოთ? Გზების ძიება. Აი ნახეთ გზების ძიება. Თუმცა ძნელად მიღწევადი, მაგრამ მაინც მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. Მოდით ახლა ვნახოთ თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები, როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი. თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები, როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი. Ნახოთ. თქვენს მიმართ ნერვიულობენ, ძალიან ნერვიულობენ. ძალიან განიცდიან რაღაცას, თქვენს მდგომარეობას, თქვენს ცხოვრებაზე ნერვიულობენ. Იცით რა არის, ძალიან ჩახედულები არიან თქვენ ცხოვრებაში. Ძალიან გადამუშავებული აქვთ თქვენი ცხოვრების ყოველი დეტალი. Რატომ? Ეს არის თქვენი ცხოვრება. Გარკვეულწილად ეს ადამიანები თქვენ გიშლიან ხელს რაღაც ბედნიერების შემოსვლაში. Დიახ, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი პერიოდი დასრულდა. Ეს მოხდა ცოტა ხნის წინ წარსულში. Უკვე წარსულზე ვსაუბრობთ, აი თითქოს ვიღაცა გადის, ან რაღაცა კეთილდღეობა გადის. Რაღაცა ბედნიერება გტოვებთ წარსულში. Თითქოს რაღაცა წერტილი დაესვა. Აბა ვნახოთ, რა იწყება ამის მერე. Იმიტომ რომ რაც მთავრდება, იქვე იწყება რაღაც ახალი. Აქ გამოჩნდით თქვენ. Თქვენ გამოჩნდით თქვენი იდუმალი ხასიათი, თქვენი დაფიქრებული ხასიათით, თქვენი მენტალური აი ამ რაღაცა მაღალი დონით, განათლებით, განვითარებით. ადამიანი რომელიც სწავლობს, რომელიც მენტალურად იზრდება სულ. Და სხვათა შორის მესამე თვალი
ხედვა, ხედვა გაქვთ განვითარებული ძალიან. თქვენი სიტუაცია, რომელიც საჭიროებს განწმენდას. ეს შეიძლება იყოს ენერგეტიკული განწმენდა, რომელიც აუცილებლად უნდა მოხდეს. Energoinformațiis gândmen da romeț auzilot una moxtes vinaidan akchans jamtelobis problemats emotsiebi gznobebi nervuli sistema ai nahet teli 8 esa 7 energetikuli archichans energetikuli chakrebi egre tsodebuli ezoterikashi chakrebs ezaxian tkveni biznis miqzeva ai biznis miqzeva akchans tkven aghzert tkens mizans მაგრამ ჯერ უნდა გაიწმინდოს აი ეს ენერგოინფორმაციული ველი აუცილებლად. თქვენ ვერავინ ვერ მოგატყუებთ, იმიტომ რომ აქ გამოყვეთ როგორც ქურუმი. Და აი აქ კიდე მიყურებს როგორც ღვთის. ღვთისფარველობა გაქვთ ძალიან დიდი, შეხედეთ. ღვთისფარველობა, ღვთისშეწევნა. ეხლა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი და ამ ჩანაფიქრზე თქვენი მსვლელობა, გზა. გზა, რომელ გზაზედაც გადიხართ. Gzazie chans dapkoleba. Gzazie chans dapkoleba mamakatsis sakhit dapkoleba romelis gecinaagdegebat. Zalyan jirveuli mamakatsi, zalyan tavisebuli khasiatebis itsit. Sheumdgari. Sheileba iqos 55-is tsravasa 58-is 60-is, magram sheumdgaria. Ai ar gazrdila titkos charchenilia ragaz akhalgazrdobashi. Pirovneba romelis kmaqopilia imiti rom tkven gamtsarebt. Პიროვნება რომელიც გმაყოფილია რომ თქვენზე თქვენს მანიპულირებას ახდენს. ეს პიროვნება შეიძლება იყოს ალკოჰოლზე ან მოსაწევზე. აი ნახეთ. პიროვნება რომელიც მატერიალურად გმაყოფილია, არაფერი არ უჭირს ამ პიროვნებას. ორგულობა, ორგულობა ამოვიდა, ღალატი თქვენ ცხოვრებაში. ღალატები და ვნახოთ, ესე იგი, რა გზას გადიხართ? Ძალიან რთული გზა გაქვს, სხვათა შორის მინდა გითხრათ. Ძალიან რთულ გზას გადიხართ. Აი ნახეთ, სისუსტე. Სისუსტე სიჩენთ თქვენ პირად ურთიერთობაში, უფრო სწორად, ინტიმურ ურთიერთობაში, კონკრეტულ პიროვნებასთან. Სისუსტე, დამოკიდებულება ჩანს აი აქ ამ ურთიერთობაზე. Და ნახეთ, ამოვიდა კიდევაც. Აი პიროვნება, რომელიც ამოვიდა თქვენს გვერდით. Anu saubrob traze. Rogor khedavs taro tkvens tsarmatebas am betnirebis gzaze. Sanam betnirebas miaghzevet chemokargo ragatsas gadikhart, ragatsa dabrkolebas, nerviulobas gansatsdeleps. Ekhla vnakhot chven ay am qvelafridan gamosvla. Am qvelafridan gamosvla vnakhot. Ori archevanis tsinashet gakhart. An erti an meore. Romeli airchiot aritsit. Ორივე თითქოს რაღაცნაირად თქვენი გადასაწყვეტია ორივე. Და იცით რა არის? Ვერც ერთი ვარიანტი ვერ გაგმოყოფილებთ, ასე ვთქვათ. Ამ ვარიანტს დაუჯერო, ესეც არ მოგწონთ, ესეც არ მოგწონთ. Აბა მოდით ვნახოთ ერთი. Ორი ვარიანტი. Თან ტრანსცენდენტული თამაშიც ჩავთოთ. აი ესე. ტრანსცენდენტული თამაში ჩავთოთ. Ორი ვარიანტი. ერთი ვარიანტი აქეთკენ იყოს, მეორე ვარიანტი აქეთკენ იყოს. თქვენ ჩაიფიქრეთ, აქეთკენ ერთი ვარიანტი, რომელსაც ფიქრობთ, რომელი აირჩიოთ ის თუ ის. აქეთკენ ეს, აქეთკენ ის, ხო? აი რაღაცა. Მე ხო არ ვიცი ახლა თქვენ რა ვარიანტებს შორის აკეთებთ არჩევანს. ესე იგი, აქეთკენ ერთი ვარიანტი, აქეთკენ მეორე ვარიანტი და ახლა ვნახოთ, რომელი ვარიანტი უფრო გამოგადგება. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ნახოთ, ტრანსცენდენტული თამაში თქვენთვის რომელ ვარიანტს ირჩევთ? რომელი ვარიანტი გამოგადგებათ? ეს თუ ეს? ნახოთ, თითო-თითო არკანი დავადოთ კიდევ. ამასაც და ამასაც, აი ესე. Აბა ახლა ვნახოთ. შევეკითხოთ. Ვინც აქ ჩაიფიქრეთ, შემოკარგებოდა რომელი ვარიანტით ჩაიფიქრეთ აი აქ. ახლა ამას ვეკითხებთ. ვნახოთ, ეს ვარიანტი? არა, ეს ვარიანტი არა. ეს ვარიანტი დამღუპველია. ეს ვითხო? ეს ვარიანტი დამღუპველია. მაგრამ თავისებურად რაღაც კურს შეცვლის თქვენ ცხოვრებაში.
tavise burat. Aba vnahot, aba es varianti, vnahot, es varianti. Ai es varianti upro, am varianti dan upro elodet ragat sachukarta gargambavs. Am varianti dan. Tumtsa ragatsa tavshi gaveba chans, magram autsilbat ikneba ragats gamonateba. Ai aketa varianti dan. I batono. Es rat sheheba ai amas, romeli gadatsvadileba miigot. Ехла внахот ай ам гзазе, самомавло гзазе. Гзазе, რომელზედაც თქვენი ბედი წდება. Შევხედოთ ერთი. Როგორ ხედავს თქვენი ბედის გადაწყვეტას? Აი ეს ოქროს ტარო. Ორიანის კვერთხები ჩანს. Ორიანის კვერთხები ეს ნიშნავს რომ თქვენ წარსულით იკვებებით, წარსულის ფიქრებით. Მთლიანად წარსულის ფიქრები გიტრიალებთ თავში. Სულ წარსულზე გეფიქრებათ და მომავალზე არ ფიქრობთ. Მომავალზე როგორ არის, იცით? Მომავალი მომავალს ეყრდნობით, გაქვთ კი ბატონო, როგორ არა, მიზნები, გეგმები, ყველაფერი, მაგრამ წარსული გაკავებთ. Რაღაცა არის. Ან მოუწესრიგებელი აქვს რაღაც წარსულში პრობლემები, ან ვიღაცა არის, ვისაც ვერ ტოვებთ, მაგრამ პერსპექტივა მომავალში გაქვთ, ძალიან კარგი პერსპექტივა. Თითქოს რაღაცა გეღობებათ, რომ ჯერ წარსული მოაგვარეო, გეუბნებათ, წარსულს მიხედეო და მერე გადადგი წინფეხიო. Აი რაღაცა ესეთი სიტუაცია. Ბედნიერება, რომელიც მომავლიდან გიყურებთ და თქვენ არიცით ჯერ. Ნახოთ. Ბედნიერება, რომელიც მომავლიდან გიყურებთ და ჯერ თქვენ არიცით. თქვენს ბედნიერებას ხელს უშლის მამაკაცი. თქვენი სრული ბედნიერებისთვის საჭიროა, რომ ეს მამაკაცი მოშორდეს. Ნახეთ, გაჩვენებთ ახლა, რაც ამოვიდა. Ai, თქვენი სრული ბედნიერებისთვის, ეს მამაკაცი რომ ამოვარდეს, ეს მამაკაცი რომ მოიშოროთ თავიდან, დარჩებოდა აი ეს. გესმით, თქვენ გაძლიერებული და ღვთისშეწევნა. Აი ესეთი ორი არგანი. Მაგრამ რა ვუყოთ ამას? Ეს არის მოსაშორებელი. Ხო გესმით, ყველანაირად უნდა ეცადოთ, რომ რაღაცნაირად ჩააქროთ ამ პიროვნებაში ინტერესი თქვენს მიმართ. Მოიშოროთ თავიდან, რამენაირად ახლა იმას კი არ ვამბობ მოკლად, მაგრამ დისტანცია დაიჭირეთ, რაღაცა ისეთი საუბრები ააწყვეთ მასთან, რომ მას სურვილი არ ქონდეს თქვენ ცხოვრებაში ცხვირის ჩაყოფის. Იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა. Თუმცა იცით რა არის, ყველაფერი თავის დროზე კი დაალაგდება როგორ არა, მაგრამ ეს გიშლით, ეს ყველა ვარიანტი გიშლით ეს პიროვნება ხელს. Modit ce vei kithot akve barem akve vat da, mimidaruș ce vei kitho. Tkvenze, da, ambirovne baze. Tkvenze ce vei kithebi, tkven rasapirept am situația și. Tkven rasapirept. Tkven apirept imasrom, tkven tkvenik zagakt, ai, finansurat gimat lept, da esikneba ertguarim hardagera, da gadzli reba tkven twis. Შეიძლება პირადი საკითხები არ იყოს მოგვარებული, მაგრამ ფინანსურად იქნებით ძლიერი. Ბარაკა, წარმატება, წინსვლა. Ნიჭიერება, დიპლომატია. Მისტიურობა, სხვადასხვა თქვენ გახასიათებთ ცოტა მისტიურობაც. Აი აქ ნიშანია ესეთი ფისოს სახით. ფისო ხო მისტიური ცხოველია. სხვადასხვა მინდა გითხრათ ფისოსთან დაკავშირებით ისე მოკლედ, რომ ვინც მათ საყურადღოდ, ვინც ძალიან ისე ცუდად არის განწყობილი კატების მიმართ და ფისოების მიმართ. Ფისო არის კოსმიური ცხოველი. Აღიარებულია როგორც მისტიური ცხოველი. Ფისო, რომელ ოჯახშიც ცხოვრობს, იქ სუფთავდება ბიოველი. Ძალიან შესამჩნევად იკლებს ამ ოჯახში კონფლიქტები და ისადგურებს სიყვარული, სითბო და მიტევება, დაყვავება, მშობლებს შორის სიყვარული, დედაშვილს შორის დედაშვილურია გაგება, ჰარმონიული ურთიერთობა, ჰარმონიული გაგება ოჯახის წევრებს შორის გესმით, სადაც ფისოა.
იქ უბრალოდ უარყოფითი ენერგიები ვერ არის. Იმიტომ რომ ფისო ემტერება ასეთ ენერგიებს. თვითონ ფისოს აგებულება არის ესეთი, რომ მის ირგვლივ არის შემოხვეული ესეთი ბიოველი, რომელიც არის აი კოსმიური მადლი როიტყვიან. Კოსმიური მადლი ძალიან ისეთი დიდი ბიოველი, მკურნალი. Კურნალი ბიოველი. Აბა ბევრს გაგიგიათ, რომ ფისოები არიან მკურნალები. Აი სწორედ ამის გამო, რომ ფისოების ირგვლივ არის შემოხვეული აი ესეთი უხილავი ნისლი, რომელიც არის მკურნალი. Და ეს მკურნალი, ანუ ღვთის მადლია ეს ბიოველი, ხო? ღვთის მადლი, ნამდვილი ღვთის მადლი, კოსმიური ენერგია. Წმენს ოჯახში სივრცეს. Სადაც დაინახავს ფისო უარყოფით რაღაც აი ესეთ ნისლს, რომელსაც ჩვენ ვერ ვამჩნევთ, მიდის და იქ წვება და ასუფთავებს იმ ადგილს. ეს ისე რომ იცოდეთ. მათთვის, ვინც აი ესე უარყოფითად არის განწყობილი ფისოს მიმართ. ფისო არის ძალიან, ძალიან სასწაული მართლა მისტიური ცხოველი. ხო, მოკლედ თქვენ აი ასე ჩანხართ მისტიურ ფისოსთან ერთად და ეს თქვენშია, თქვენშია ეს უნარები და გიმართლებთ ფინანსურად. Თქვენ გაძლიერებული ჩანხართ, ეხლა ვნახოთ აი ეს პიროვნება, რომელიც აქ ჩაჩხერილია თქვენს ბედნიერებაში, რა უნდა რასურს. თქვენ ბედნიერებას აღწევთ უბრალოდ, როგორც ყოველთვის, საერთოდ ბედნიერების გზაზე ხვდება წირაღობები, წყალქვეშა დინებების არის ბუნებრივი ამბავი, იმიტომ რომ ამ დროს ძალიან ისე აქტიურდებიან უარყოფითი ძალები. ეს პიროვნება მიდის თქვენგან. Gadis tkuengan. Ekhla ar vitqvi ro iqupeba, magram qol shemtkhovashi mtavrdeba misi tsirki. Esmit misgan tsamosuli a es ragatsa uarqopiti scenebi, uarqopiti zegavlena tkuenze mtavrdeba, tsertili esmeva. Kho, ai esit shemokargo ase ro giharodet, vints aris ai am situaset situatsiashi. Tkuen chanqart ai ase. Programa შედგა თქვენთვის. Შედგა პროგრამა შვიდობიანი მომავლისთვის, დაწყნარებული მომავლისთვის, ღვთის შეწევნა, ღვთის ფარველობა თქვენს გაძლიერებული ჩანხართ და ფინანსური სიძლიერეც ჩანს. Და არა მარტო ფინანსური სიძლიერე, კიდევ რაღაცა გზებიც ჩანს, აი ნახეთ დაბლა. ფინანსური გზები ჩანს და კიდევ რაღაცას აღწევთ. რაღაცა გეგმები გაქვთ თქვენ. Აი ესე შემოკარგებო. Ჩვენ გავშალეთ ტარო საჯაროდ, ასე თემაზე როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს, მომავალ ბედ იღბალს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა რომ მომყევით თავიდან ბოლომდე. გამოხატეთ თქვენი შაბეშტილება, შეაფასეთ ვიდეო. დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია. ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ დამირეკეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.